მაკაძე. კარგი პასი ჩიმაკაძეს. დარტყმა კარიში გაიხსნა შეხვედრის 53 წუთზე გატანილი გოლის ავტორი ბესიკ ჩიმაკაძე. ჩინებული კონტრშეტევა ჩიმაკაძემ გოლი დააგვირგვინა. 1-0 ბათუმის დინამოს სასარგებლოდ. სწორედ ამას ვამბობდი, რეზო, რომ პირველი ტაიმის ბოლო წუთები არის გადამწყვეტი, შესაძლოა ეს გადამწყვეტიც აღმოჩნდეს. ხოცელი ფეხბურთელები დადგენ, იფიქრეს რომ ეს თამაშგარე მდგომარეობა იყო, თუმცა გვერდითმა მსაჯმა ჩათვალა რომ თამაშის თამაშგარე მდგომარეობა არ ყოფილა. ბესიკ ჩიმაკაძემ პირისპირ გავიდა, წყვიტია ფოთის კოლხეთის ფეხბურთელები, ჩაწოდება გამორბენი და ანგარიში გაიხსნა. ეს ავტოგოლი. ანგარიში გათანამდა. ეს ავტოგოლი უფროა. ეს ავტოგოლი უფროა, როგორც აქედან ჩანდა, ბათუმი ერთხელ მსვლელს თავზე აეწყო გოლი, თუმცა ნახეთ გამეორებაზე. გამეორებით ვნახოთ, ეხლა მე სიმართლე გითხრათ, ვერ შევამჩნიე ვინ გაიტანა ეს გოლი და გამეორებით ვნახავთ ამ მომენტს და შეგვეძლება გამორბენი ჩაწოდება საჯარიმო მოედანში და ავტოგოლის.